2015 წლის 1 და 2 იანვარს დაბადებულ პირველ ქალვარს რუსთავის ჩოხოსანთა საზოგადოების წევრებმა საჩუქრად ქართული ნაციონალური კოსტიუმები უსახსოვრეს. რუსთავის სამშობიარო სახლში სტუმრობისას ეროვნული სამოსის სამკერვალო არის ეს ჩოხაჯი, რომელმაც მოამზადა ეს ყოველივე და ულოცავთ მშობლებს პირველ რიგში მთელ საქართველოს მრავალახალწელს, ბედნიერებას და ყოველივე საფასი მომიტანეს საჩუქარ გამიკეთეს ყველაფერი. ძალიან გამიხარდა. დიდი მადლობა ყველაფრისთვის. ქალაქის მერი საჩუქარი სოციალურად დაუცველ ბავშვებს დავიჯი მიიღეს. წარმოდგენა 10 იანვრის ჩათვლით 15 საათზე გამართება. ეს გახლავთ ქალაქის მერის საჩუქარი სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის. დღეს სწორედ მათი ოჯახი 10 იანვრის ჩათვლით და 3 საათზე ვეპატიჟებით ყველა პატარას, ნახავენ ძალიან საინტერესო ლამაზ ზღაპარს და ფიქრობ, რომ მათთვის ეს იქნება დასიახლებული.